სახელითა მამისათა და ძისათა და სული სახელისა. საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია ახალი სტილით 30 ოქტომბერს და ძველი სტილით 17 ოქტომბერს აღნიშნავს წმინდა მღვდელმთავრის წმინდა კათალიკოსის იოსების ხსენებას. იოსებ კათალიკოსი მოხსენებულია როგორც წმინდა კაცი. ის იყო მე-18 საუკუნის მოღვაწე, კერძოდ აღესრულა 1770 წელს, ანუ მსახურობდა ერეკლე მეფის დროს. ის წარმომავლობით იყო დიდგვაროვანი, კახური, თავადური შტოს წარმომადგენელი. ბავშვობიდანვე მიდრეკილი იყო ქრისტეს სიყვარულისკენ. ცხოვრობდა შვიდად სხვა ბავშვებისგან განსხვავებით. ადრეულ ასაკში აღიკვეცა მონაზვნად და დავით გარეჯის მონასტერში დაიწყო მსახურება. თავისი გამორჩეული სიწმინდის და ცხოვრების გამო ის მამებმა შემდეგ აირჩიეს მღვდელმთავრად და რუსთავის ეპისკოპოსი იყო. და შემდეგ, როდესაც საქართველოსდან განდევნეს ანტონ პირველი, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ცხეთის დიდ საეკლესიო კრებაზე შეაჩვენეს პატრიარქი ანტონი პირველი, გააგდეს იგი საქართველოს და გააძევეს და ეკლესიამ ერთხმად აირჩია იოსები საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. შემდეგ მის ცხოვრებაში მოხდა ესეთი რამ, რომ იგი გადაყენებული იქნა პატრიარქობიდან და თავის უკანასკნელი წლები თავის სოფელში აღესრულა. უბრალოდ თავდაბლად თოხნიდა, ბარავდა, თესავდა, ლოცულობდა, ღმერთს ავედრებდა თავის ქვეყანას და ესე მიაბარა თავის წმინდა სული სამყაროს შემოქმედ ღმერთს. რატომ გადააყენეს იოსებ კათოლიკოსი და რა ხდებოდა იმ პერიოდში საქართველოში? მას შემდეგ, რაც შახაბაზმა საქართველო მოაოხრა და ესეც ღვთისდაშვებით ჩვენი ცოდვების გამო დაუშვა ღმერთმა, ქართველთა ცოდვების გამო დაუშვა ღმერთმა შახაბაძის შემოსება. ამის წინაპირობა იყო ქართველების მიერ ლათინო პაპისტების მიღება ზარზეიმით და თქვენ ამაში დარწმუნდებით თუ წაიკითხავთ ილია ტაბაღოვას წიგნი არის ესეთი კათოლიკე მისიონერების წერილები რომის არქივებში, იქ პირდაპირ არის აღწერებული კათოლიკე მისიონერების მოხსენებელი, ესე ვთქვათ, ანგარიშის ჩაბარება რომის პაპისადმი, ისინი გამოგზავნეს საქართველოში და ისინი აბარებენ ერთგვარ მოხსენებას რომის პაპს და ეს ყველაფერი შეგახულია რომის არქივით, რომ წაიკითხავ, გავოგდები კაცი. პირდაპირ წერია როგორ იღებენ ქართველები და ერთად წირავენ, ერთად სახურობენ, ერთად ეზიარებიან წარმოიდგინეთ. და როგორი სიხარულით აღწერენ ლათონე პაპისტები მართლმადიდებლებთან ერთად როგორ ეზიარებენ, ამის გაკეთება არაფრით არ შეიძლება. ზიარება შეიძლება მხოლოდ სწორი სარწმუნოების ადამიანებთან ერთად შეიძლება ლოცვა, ქრისტეს წმინდა სისხლის და ხორცის მიღება და მამაო ჩვენოს თქმაც კი. გახსოვთ სახარებაში მაცხოვარი ეუბნება მის გარშემო მყოფ არასწორი სარწმუნოების ადამიანებს, რომ მამაი თქვენი ეშმაკიო. ანუ არასწორი სარწმუნოების ადამიანთან მამაო ჩვენოს თქმაც არ შეიძლება, რადგან მათი მამა ეშმაკია, იესო ქრისტეს სიტყვების თანახმად, ჩვენი მამა სამყაროს შემოქმედი ღმერთია. ამიტომ ჩვენ რო ერთად დავდგეთ და მამაო ჩვენო თქვათ არ შეიძლება მანამდე, სანამ ეს ხალხი არ შეინარებს თავის ცდომილებას, არ უარყოფს თავის არასწორ სარწმუნოებას და არ დადგება ჭეშმარიტ სარწმუნოებას. და ის რო ერთად წირვაზე და ერთად მსხვერპლი შეწირონ და ერთად ეზიარონ, ეს საერთოდ მიუღებელია. ესეთი რამის გამო პირდაპირ სასულიერო პირო ჯულის კანონით უნდა განიკვეთოს და აეგზალოს მათ მოსახულება. ესეთ ძიმე სულიერ დღეში იყო საქართველოს. ეს შეგიძლიათ პირდაპირ ნახოთ, თქვენი თვალით შეგიძლიათ წაიკითხოთ. ეს არის კათოლიკე მისიონერების მოხსენება, ანგარიშის ჩაბარება რომის პაპისადმი. და ღმერთმა იხილა რა ესეთ ძიმე დღეში თავისი წილხვედრი ქვეყანა დედა ღვთისმშობლებმა განსასწრელი დაუშვა, იმიტომ რომ მხოლოდ განსასწრელი გადარჩენდა ამ ხალხს. ისევე როგორც კონსტანტინოპოლის დაცემა მოხდა სარწმუნოების გაყიდვისა და ლათინო პაპისტებთან, თუ შეიძლება ეს სულიერი კურკურის გამო, ამიტომ დაეცა კონსტანტინოპოლი. ამის მაგალითებით შეგიძლიათ წაიკითხოთ, საპატრიარქო გამოუშვა პირდაპირ კალენდარი კონსტანტინოპოლის დაცემის 2-3 წლის წინ. ნახოთ მიზეზებს კონსტანტინოპოლის დაცემის. ეს არის გაყიდვა მართლმადიდებლობის, ჭეშმარიტების და ლათინო პაპიზმზე გადასვლა იმის იმედით, რომ გადარჩებოდნენ
დასავლეთის მოიმედე ბერძნები. ერთი სიტყვით ბევრი რომ არ გავაგზავნოთ, შახაბაძე შემოესია საქართველოს, მოაოხრა მთელი საქართველო. და მაშინაც კონსტანტინოპოლში იძახდნენ, რომის პაპის პიარას გუჩევნია ჩალმოგვეხუროს თავზე. ამ სიტყვებს ლაპარაკობდნენ ცოცხლა გადარჩენილი კონსტანტინოპოლელი. მაჰმუდ მეორის თავდასხმის შემდეგ. და თითქმის ერთი საუკუნე საქართველოს მართავდნენ მუსულმანი რჯულშეცვლილი მეფეები. ჩვენ ხშირად გავიგებთ თანამედროვე ისტორიკოსებისგან, რომ ამ მეფეებმა რა თქმა უნდა ეს ეხება ლიბერალურად მოაზროვნე ურწმუნო საზოგადოების დათქვამს. ამავე რომ ღმერთმა თურმე იმიტომ გადაარჩინა, ამიტომ იღებდნენ ესეთ გადაწყვეტილებას ქართველი მეფეები, რომ ეს იყო პოლიტიკის ნაწილი, ეს რომ არ ყოფილიყო, ესე უფრო ეხმარებოდნენ საქართველოს, ესე უფრო მეტის გაკეთება შეეძლოთ საქართველოში. სინამდვილეში ჩვენ რო ნახოთ, არც ერთი რჯულგამოცვლი მეფის ხელში საქართველოს ბედნიერი და აყვავებული დაწმენებული არ ყოფილა. გახსოვთ დავით გურამიშვილის შეფასება თურქის პარსი ლეკიოსი ჩირხეს გლეღვი დიდოქისტი გახსოვთ. ყველამ წაკრა თითოქის აი ესე დღეში იყო საქართველოს ტყვეთას ყიდვა, ლეკიანობა, ოსმალობა, ყიზილბაშობა. გაუთავებელი, შეუწყვეტელი, პერმანენტულად ხდებოდა ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი ხდებოდა რჯულგამოცვლი მეფეების მართულ საქართველოში. და საქართველოს სწორედ მაშინ იყო დაწყნავებული, როდესაც მისი მეფე იყო კეთილმორწმუნე, ღვთისერთგული ბოლომდე სარწმუნოებაში და საკმარისია ჩვენ სახელები ჩამოვთვალოთ ესეთი მეფეების და მათ მიერ შექმნილი ეპოქები თქვენ თვითონ გაანალიზეთ. ვახტანგ გორგასალი. ეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილს, ეს არის მისი სიტყვები. დავით აღმაშენებელი, ბაგრატ პირველიდან დაწყებული, არა მარტო დავითი, ბაგრატ მეორე და თამარი დამთავრებული. ლაშა გიორგი, ნათელი მაგალითი ღალატისა, სარწმუნოებისა და ზნეობისა და შედეგი საქართველოს. შემდეგ ისევ გიორგი ბრწყინვალე, რომელმაც დააწნარა ქვეყანა თავისი წმიდა ცხოვრების გამო. ეს სულ ესე ხდებოდა ერთი სიტყვით შახაბაზის შემოსევიდან თითქმის საუკუნეზე მეტი იყო გასული და საქართველოს ტახტზე მართლმადიდებლო წესით აღზევდა და ავიდა თეიმურაზ მეორე. მორწმუნე, რომელმაც არ შეიცვალა რჯული, ბავშვობიდანვე ღვთის იმედა და ღვთისასწრებად აღზრდილი და დიდი ქოლმაგი ეკლესიის დამცველი წმინდა მამების და 1744 წელს იგი მართლმადიდებლური წესით სვეტიცხოვლის ტაძარში აკურთხეს ქრისტიან მეფედ. თეიმურაზის პირველი საზრუნავი ეს იყო და მან იცოდა რომ ეს ყველაფერი არის ნაყოფი მისი სწორი დამოკიდებულებისა ღვთისადმი და სარწმუნოებისადმი და ამიტომ მისი მთავარი მიზანი იყო ესე ცხოვრობდა პირველად ეძიებდეთ სასუფეველსაც ათასა და სიმართლესა მისა და ყოველივე კეთილი მოგეგოს თქვენ ეს იყო მისი ცხოვრების მთავარი არსი და ის ცდილობდა ქვეყანაში მართლმადიდებლური სარწმუნოების გამტკიცებას, მონოფიზიტობის გალაღებული მონოფიზიტების შეზღუდვას და საკმაოდ შეუკეცა ფრთები, ლათინო პაპისტების შემოჭრილი ლათინო პაპისტების შეზღუდვას სარწმუნოების. სხვადასხვა ამ პერიოდში გადავიდნენ ქართლში შეზღუდული კათოლიკები სამხრეთ საქართველოში დიდი ნაწილი მაშინ გადავიდა და იქ დასახლა და თეიმურაზმა საკმაოდ ძიმე პირობები წაუყენა მათ. და იცოდა თეიმურაზმა რომ საქართველოს გადარჩენა იყო ჭეშმარიტი სარწმუნოების გამტკიცებაში და გაძლიერებაში. და მას ეხმარებოდა ამაში მისი დიშვილი ანტონ პირველი, რომელიც თავიდან ერთად მართავდნენ ქვეყანას, ქვეყნის განათლებაზე, ზნეობრივ აყვავებაზე და გამტკიცებაზე სწორობდა. ანტონ პირველი ის იყო თეიმურაზის დიშვილი, ის აპირებდა დაქორწინებას, სოლის მოყვანას, მას მოსტაცა ნადირ-შაჰის ლაშქრობის დროს მას მოსტაცეს საყვარელი ადამიანი, რომელზეც აპირებდა ჯვრისწერას და ესე დამწუხრებული სასოწარკველი თილებაში ჩავარდნი, მიდის მონასტერში და აღიკვეცება, გახდება მონოზონი. ეს იყო პირველი შეცდომა ამის გაკეთება არაფრით არ შეიძლება. საერთოდ ადამიანი, როდესაც მონასტერში მიდის, პირდაპირ იქ ეკითხებიან, რომ აი როდესაც აღკვეცა ხდება ადამიანის შემონაზმება ხდება, ეკითხებიან ნებითა შენითა მოხვედი მამაო წმინდაო თუ რამე შეგემთხვაი. ეს პასუხობს ნებითა შენითა. მერე კიდე ეკითხებიან რამე ხო არ შეგემთქვა, ან კითხულობენ ან
საყვარელი ადამიანი ხო არ გაგითხოვდა, ან ოჯახში პრობლემები ხო არ ქონდა, ამიტომ ხო არ გაარიდე თავი და ამიტომ თუ არ ხო არ მოაპირებ უნოზნობას. სხვადასხვა მიზეზებს ეკითხებიან. და თუ რომელიმე მიზეზი არის, რომელიმე ერთი მიზეზი, ესეთი კაცის აღკვეცა ახდება. ადამიანი მონასტერში უნდა მივიდეს ერთი რამით, კაცმა უნდა მოიძულოს სოფელი ესე, აღარ უნდოდეს ეს სოფელი, ეს ცხოვრება, ამოვება, შეიყვაროს მონაზნობა, მონოზონოს ნიშნავს მარტო ყოფს, მარტო მყოფობა და გადაწყვიტოს თავის შეწიროს ღმერთს. ანტონ პირველის მისვლის მიზეზივე უკვე არასწორი იყო, საფუძველში არასწორი იყო მისი შემონაზნება და საფუძველში თუ არასწორია, შემდეგ ეს კატასტროფულად ვითარდება ხოლმე ყველაფერი. 19 წლის ასაკში უკვე აკურთხეს დიაყრად უდლა და ეპისკოპოსად. ეს საერთოდ წარმოუდგენელია. ჯულის კანონით ადამიანის კურთხევა 20 წლამდე უდლად არ შეიძლება, 25 წლამდე დიაყრად და 33 წლის შეიძლება კაცი გახდეს ეპისკოპოსი. ეს არის ასაკი, როდესაც იესო ქრისტე ევნო და აღდგა. 19 წლის კაცი არის მიტროპოლიტი ქუთაისი და დანიშნეს ქუთაისში მიტროპოლიტა და იქ მყოფი ღვთოვანი ეპისკოპოსი გადააყენეს, ეს კიდე მეორე დანაშაული იყო. ცოცხალი ეპისკოპოსის გადაყენება არ შეიძლება, ერთ შემთხვევაში შეიძლება ეპისკოპოსი გადააყენო, თუ ის მწვალებლობას ქადაგებს საჯაროდ, მას დაიბარებენ, ის არ შეინანებს. ჯულის კანონში წერია, რომ თავისი მრევლი რო არ დააბკოლოს, ამიტომ გადაიყვანეს სხვაგან. თუ შეინანა აქ ყოველგვარი მიზეზების გარშემო გადააყენეს ეპისკოპოსი და ანტონი დანიშნეს ქუთაისის მიტროპოლიტად და შემდეგ 24 წლის იყო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. ეს იყო ტრაგედია. დედამისი ტიროდა და იძახო და შვილი დამიღუპესო რა გააკეთესო. კაცო თვითონ ვერ გაურკვევია რა უნდა გააკეთოსო. ამანო ქვეყანა და ეკლესია როგორ უნდა მართოსო. ეს არის დედამისის წერილები, რომელიც შენახულია პირდაპირ. არსებობს ეს წერილები არქივში. არასწორ ნიადაგზე დათესილი და არასწორად დაწყებული ცხოვრება ყოველთვის კატასტროფით თავდება, თუ ის არ შეწყდა და სინანული თუა და ბოდიშის მოხდა თუ არ ეყნა ამას. ანტონმა როგორც გითხარი, თავიდან მართლაც დაიწყო ქრისტიანულად ცხოვრება, ერეკლესთან ერთად ჩავება ქვეყნის მშენებლობაში და მასზე ლაპარაკობა ის იყო განათლებულესი კაცი, გახსნა სემინარიები, თარგმნა ეს, გააკეთა ეს მამას მართლა აკეთებდა ნამდვილად. მაგრამ ერთ დიდ უბედურობაში და ოროტრელში გაეხვა მას საქართველოში როგორც გითხარი ძალიან იყვნენ შემოსეული მონოფიზიტები და ძიმად გომარებაში იყო საქართველო. ქართველებს ნათლადენ სომხები, გვარად უწევდნენ სომხობას, საბუც ეკლესია ეძებდა პირდაპირ ჯულს უწვლიდნენ და ამის შედეგები კახეთში ჩვენ თვალწინ დგას და ტომით, სისხლით და ხორცით ქართველები სომხებად იწერებოდნენ. ეს იყო უმძიმესი პერიოდი საქართველოსთვის და პასუხის გამცემი არ ყავდა არავინ. ეს არის ურთულესი პერიოდი ეკლესიაში, როდესაც ქვეყანაში დასავლეთში მიდის ტყვეთას ხვიდვა, ქართლში მიდის ლეკიანობა, ლეკები დათარეშობენ პირდაპირ საქართველოში, იპარავენ არა მარტო ქალებს და ბავშვებს, კაცებს იპარავენ. საქართველო არის დაბეჭავებული, წარმოიდგინე. დავით გურამიშვილი გახსოვს რა უწეს, კასპიდან მოიპარეს ლამის ხანით. კასპი არის გული საქართველოს. და იავ ნანამ რაკნა გახსოვს ყველას და უამრავი იყო, ხვიჩა და გოჩა და რა ვიცი. თუ ისინი მართლა ოსმალეთში წაიყვანეს, მაგრამ ძიმე დღეში იყო საქართველო. და ანტონმა გადაწყვიტა სომხების მხილება და წიგნის დაწერა და მათ მართლა დაწერა ეს ანტიმონოფიზიტური წიგნი და შემდეგ გადაწყვიტა აი წიგნის წერის დროს ის დაუახლოვდა ლათინო პაპისტებს, რადგან მათ ჰქონდათ ბევრი დიოფიზიტური, ანტიმონოფიზიტური წიგნები და გადაწყვიტა მათი თარგმნა და მათი ქადაგება, მაგრამ ლათინო პაპისტებმა ისინი გააბეს თავის სულიერ მახეში, დაუგეს მახე და ფაქტობრივად კათი გახადეს კათოლიკე. ანტონი გახდა ფარული კათოლიკე. ეს ეჭვები მისი კათოლიკობის შესახებ გაიგო ნინოწმინდელმა ეპისკოპოსმა საბატოსიშვილი. და უთხრა თეიმურას, რომ მე მგონია ჩვენი პატრიარქი არის კათოლიკე. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ეკლესიისთვის იწყება დაღუპვა, თუ არ გამოსწორდა საფუძველში ეს დაიდრება ყველაფერი. ეკლესია და ქვეყანაც. თეიმურაზმა მოსთხოვა საბუთები და უთხრა, რომ საბუთები გჭირდება, როდესაც ესეთ ბრალდებას უყურებ ადამიანს, აუცილებლად გჭირდება საბუთები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჯულის კანონში ესეა, როდესაც შენ ბრალს უყურებ სასულიერო პირს რომელიმეს, თუ ვერ დაუმტკიცე ეს ბრალი, რასაც ითხოვ შენ ამ მოთხოვნით რა სასჯელიც ეკუთვნის მას, თუ ვერ დაუმტკიცე, იმით ისჯება მომჩივანი. ამიტომ მეუფესაბამ გადაწყვიტა ანტონ ჯერ ისე უთხრა, აი მეც კათოლიკე ვარ, მომწონს კათოლიკობა, რა დაიწყო ლაპარაკი, შემდეგ მოხდა მათ შორის მიწერ-მოწერა დაიწყო
ეს წერილები შეაგროვოთ დაუდ თეიმურაზს და უთხრა პირდაპირ წერს კაცი რო არის კათოლიკე. თეიმურაზმა მოიწვია კრება, თეიმურაზი არის კახეთის მეფე, ერეკლე ქართლის მეფე. მოიწიეს გაერთიანებული კრება ქართლ-კახეთის 1545 წელს სვეტიცხოველში. ამ კრებას ესწრება თეიმურაზი, ერეკლე, მიტროპოლიტები, არქიეპისკოპოსები, ეპისკოპოსები, არქიმანდრიტები, მღვდლები და ერის ხალხი, მთელი სვეტიცხოველი და ეზო არის სავსე ხალხი. აღწერილი ამ კრებაზე რა მოხდა, ანტონი მოიყვანეს თავის 5 მიმდევარ მღვდელთან ერთად და ცალკე ოთახში ყავდა, შემდეგ გამოიყვანეს ეს ყველაფერი დაწვრილეს საპატრიარქოსაა გამოსეული ღვთისმეტყველების კრებული თუ რაღაც 20 წლის წინამდე. აი მას წერა დაწვრილებით ყველაფერი. ესაც ისტორიულ წყაროებში შეიძლება ამის მოძიებას არ არის შორეული ისტორია და დაწვრილებით შეიძლება ყველაფრის მოძიება. და შემდეგ ამ კრებაზე შემოიყვანეს ანტონი და კითხეს მისი საწვრილების შესახებ. და პირდაპირ წერა მან აღიარა თავისი ბოროტ მადიდებლობა, აი ამ სიტყვებით წერია. აღიარა რომ 18 წელია ყოფილა თურმე ფარული კათოლიკე. ამიტომაც ეკლესიამ უთხრა და ის იმ 5 მღვდელმა პირდაპირ თქვეს, კიო, მათი სწავლება აღიარა. კი არ თქვეს რომ კათოლიკები ვართ, მათი არასწორ სწავლებაზე, რაზეც ვიძახით ჩვენ რომ არასწორია, მათი იძახდნენ სწორი არისო, მაგრამ ისინი სწორი არიან. და ამიტომ წერს ბოროტ მადიდებლობა აღიარავა და ანტონს რადგან 18 თვე იყო ბოროტ მადიდებელი ან ლათინო პაპიზმის მიმდევარი გადააყენეს პატრიარქობიდან და 18 თვე აუგზალეს წირვით ჩატარება. ეს მღვდლები ყველა გაპარსეს და აუგზალეს მღვდლობის საერთოდ. მაგრამ შემდეგ მოხდა ესეთი რამ, რომ ჯულის კანონში ესეა, როდესაც ადამიანი რაიმე ცოდვას ჩაიდენს, ამ ცოდვაზე არის ერთი საზღაური საჭირო. რადგანაც ეს ცოდვა იყო ჩადენილი მწვალებლობთან მიდრეკა და მათ ერთად მწვალებელი გახდა კაცი ფაქტიურად. ამიტომაც ეკლესია მას ორი სასჯელი დაადო. ერთი რომ პატრიარქობიდან გადააყენა და მეორე სასჯელი ის იყო რომ აუგზავნა წიროლოცვა. ამიტომაც თქვეს რომ ეს არასამართლიანიაო და წიროლოცვის უფლება დაუბრუნეს, თუმცა პატრიარქობა აუგზავნეს. გააძევეს საქართველოსდან და ესეთი სამწუხაროდ არ მაქვს ხელში ეს. ვერ ვიპოვე ისინი სახში მქონდა და სადღაც არეული მაქვს წიგნები მაგიდაზე ვეღარ მივაგენი რა. ეს არ არის რთული საძებნი, პირდაპირ არის ესე წერია მახსოვს დაახლოებით. მე მეფემან ერეკლემ, მეფემან თეიმურაზმან და ძემან ჩემმა მეფემან ერეკლემ, მიტროპოლიტთა, არქიეპისკოპოსთა, არქიმანდრიტთა ასე განვაჩინე და ვთქვეთ რომ ანტონი ბოროტ მადიდებელი გადაყენებული იქნას პატრიარქობისაგან და თუ ვინმე რაიმე მიზეზი ეს კაცი დააბრუნოს, შეჩვენებული იყოსო და 7 მსოფლიო კრების წევლა დაგვატყდეს თავზეო. პირდაპირ წერია. ეს არის სიტყვები, ამას რო წაიკითხავ, დაგბურძგლავს ისეთი სიტყვები წერია. ჯერ წარმოიდგინეთ კაცს, მღვდელი რო განაყენებს ზიარებიდან ეპიტემია რო რა დღეში არის კაცი. მუხლდრეკები, მეტანიები და ერთი სული აქვს როდის ეზიარება. ანუ უბრალოდ კაცი საზიარებლად რო გამზადებული და რაიმე მიზეზი გარო რომ არ აზიარება რა დღეში ვარდება კაცი და წარმოიდგინეთ კრება რო განაყენებს. და თანაც პირდაპირ წერს ვინც ეს დააბრუნოს 7 მსოფლიო ეკლესიის კრებაზე თუ რამე წყევლა ყოფილა ყველაფერი ჩვენ თავზე იყო. და ანტონი გაისტუმრეს. ტახტზე აი დროს აერჩიეს იოსებ კათალიკოსი წმინდა კაცი, რომლის შესახებაც დავიწყოთ შესაუბარი. ანტონი წავიდა რუსეთში. მივიდა რუსეთში, კითხეს მისი ვინაობა, კითხეს რატომ მოვიდა, მან უთხრა ის იყო პატრიარქი და საქართველოს გამოაძევეს. რო კითხეს მიზეზი, მან დამალა ნამდვილი მიზეზი და რაღაცა ის მოიტანო პირადულის გამო რაღაც მოხდა. მოითხოვ პატრიარქმა ყოფილა. რუსებმა გამოაგზავნეს წელი სამეფო კარში და კითხეს პირდაპირ ვინ არის ეს კაცი გაგვაგებინეთ. და აქედან მიწერეს რომ ეს იყო კათოლიკოსი, კაცმა აღიარა კათოლიკობა, ჩვენ ამის გამო გადავაყენეთ ის და ჩვენთან სახურების უფლება არა და წამოსულა თქვენთანო. შემდეგ კითხეს მას, შენ მართლა კათოლიკე იყავიო და ამ დროს რომ დაიწყო ტირილი, მოთქმა და გოდება და ბოდიშის მოხდა. იქაც აღიარა რომ კათოლიკე იყო. რაღაცა სასჯელი მიცეს რუსებმა და დაადგინეს ვლადიმერის მიტროპოლიტი.
ჩვენ საერთოდ ხედავთ დღესაც კი რომ შესაძ ადამიანები როგორ არიან ჩასაფრებული ერთმანეთზე და პატარა შეცდომა და ბინებს აკარგვინებენ ხელმოწერის გამოში შუაში რო ჩაუდგები პროცენტიან რომელს აიგებ ბინებს აკარგინებენ ყველაფერს მშალზე ტოებენ ეხლა როგორ ფიქრობთ რუსები ჩვენ ამის ვაპატიებთ მე ჩასაფრებულები არიან მოვიდა ვიღაცა იძახის პატრიარქი და რუსებს ყველაფერი და დანიშნეს ვლადიმერის მიტროპოლიტი დაახურეს თეთრი კურკუმ ბარტყუმი სანაცვლოდ იმისა რაც ქართველებს შავი გვაფარია აღმოსავლეთ წესით როგორც ათონზე აფარიათ როგორც იერუსალიმის პატრიარქს და ვლადიმერის მიტროპოლიტობა ეს არის პირველი იერარქია რუსეთის ეკლესიაში. ანტონმა დაიწყო იქ მოღვაწეობა, შემდეგ მოხდა ისე რომ თეიმურაზ მეფე გადაწყვიტა წამოსვლა რუსეთში საქართველოს რუსეთის ამბების ურთიერთობების მოსაგვარებლად და გზაში გარდაიცვალა. დაასაფლავეს ასტრახანში. ცნობისთვის მინდა გითხრათ რომ მისი საფლავი გაიხსნა რამოდენიმე წლისი და მისი ნაწილი სხეული არის უხსნელი. და საფლავი რო გახსნეს ნერსურნელებმა ამოვიდა საფლავი. თელი ყველაფერი თვალიც კი ოდნავ გაღებულია თვალი და სურათზე მაგრამ თვალი ჩანს, არ თვალიც კი უხსნია, ყველაფერი უხსნელია. ოდნავ გახსნა დაწყებული და გაჩერებულია ყველაფერი. ყველაზე მთავარი, როდესაც არქეოლოგებმა აღწერეს რომ გახსნეს სურნელებმა ამოვიდა კუბოდან წარმოიდგინე. ეს კომუნისტების დროს მოხდა და თან თქვეს რომ იქო რაღაცა სურნელოვანი ბალახები იყო 200 წლში ჩადებულ ბალახებზე ლაპარაკი და იმათი სურნი არა. გვერდზე ვახტანგ მეფის საფლავია, რომელშიც ძვლებიც აღარ არის და ვახტანგ მეფს ეს ხან მუსულმანობა უნდა და ხან ქრისტიანობა უნდა და ხან კათოლიკობა უნდა და რა უნდა თვითონ არის. და იმიტომ იყო საქართველოს ესეთ დღეში ესეთი მეფეების ხელში. და თეიმურაზის და ერეკლეს დროს საქართველოს როდესაც კეთილმორწმუნეთ იყო. განჩის ხანი დახარკეს, ნახჩევანის ხანი დაიმორჩილეს და ხარკი დაადეს. ერევნის ხალხს ხანი დაიმორჩილეს და ხარკი დაადეს. სულ მცირე ხანში მეფემ დაიწყო თუ არა სწორად ცხოვრება ქვეყანას ნახე ღმერთმა როგორ მოხდა. ეს ხო ფაქტია. ეს ხო ისტორიაში შეგვიძლია პირდაპირ წავიკითხო და ანალიზი ჩვენთან ჩავატაროთ, ხო? და მისი ფაქტიურად წმინდანი არის ადამიანი წარმოიდგინეთ. ეხლა ლაპარაკია მისი წმინდა ნეშტის გადმობრძანებაზე და ძალიან დიდი რამ იქნება საქართველოში. ნახოთ როგორ იქნება, მაგრამ არ დაიცვალა თეიმურაზი და ანტონი ერეკლე მიმწუთში მოიწვია საქართველოში. დაარღვია ფიცი, პირობა, კრეფის დადგენილება, ყველაფერი აღარ დაკიდევდა, მამიდაშვილი იყო მის და დამოიყვანა საქართველოში და პირველი, რაც ანტონის შემოსვლას მოყვა საქართველოში, ეს იყო მიწის დრო. ეკლესიის გუმბათები დაიბრძანა. ანტონი შემოვიდა საქართველოში და გააკეთა ის, რასაც ჩვეულები არიან კათოლიკები, რასაც აკეთებენ ევროპაში ინკვიზიციის დროს. შურისძიება, ცეცხლი, ტანჯვა, წამება. ეს არ არის ინკვიზიციის ისტორია. მე ესე ვიცი რომ ესე. შემოვიდა დაიწყო ანგარიშტორება, პირადი ანგარიშტორება. იესო კათოლიკოსის წმინდა კაცი გადააყენა, როგორც გითხარით და გაუშვა თავისუფლში. საბატოშიშვილს პატივი აყარა ყოველგვარი და უბრალო მონაზვნად გაუშვა დავითგარეჯის მონასტერში. ბესარიონ გაბაშვილის მამა ზაქარია, რომელიც სულიერი მოძღვარი იყო და სულიერი მამა იყო თეიმურაზის კარის მოძღვარი იყო და მისი სულიერი დამრიგებელი იყო და ერთ-ერთი აქტიური მონაწილე იყო ხილებისა ანტონისა კრებაზე პატივი აყარა, მღვდლობა აუგზალა, განმოსა, არაზიარა, წარმოედგინე სრულიად უსამართლო. თეიმურაზი ზაქარია გაბაშვილის ეს არის ბესიკის მამა. პოეტი იყო ბესიკი. ეხვეწებოდა ტანსაცმელი მაინც დამიტოვეთ. მღვდელი ვარ, ლოცვების წიგნი მაინც დამიტოვეთ. მაგრამ ეს ჩვეულებრივი მოვლენა განაესე არ იქცეულა დიდი ინკვიზიტორები. რა სარწმუნოებაცაა კაც მისი მოქცევა ჩვეულებრივი ისე ხდება. და აღწერილია თეიმურაზ ზაქარიას სიკვდილი, როდესაც მას პირდაპირ აღწერს და იქ ხალხი იყო ვიწერდნენ. რო იძახის რომ აი სპირიდონ წმინდა სპირიდონი მოვიდა, ტრიოფულტელი ეპისკოპოსი, წმინდა ნიკოლოზი მოვიდა, გამოჩნდნენ ღვთისმშობელი და მაცხოვარი და ესე და ზაქარია კვდებოდა მთელი ოთახი ნერსურნელებით აივსო. იმიტომ რომ დევნული იყო ეს კაცი სარწმუნოებისა და მართლმადიდებლობისა და მოიტყნა ეს ყველაფერი. აი ამ დროს გადაასახლეს როგორც გითხარით იოსებ კათალიკოსი. და აქედან დაიწყო საქართველოს უბედურება. ჩვენ ხშირად ბრალს ვდებენ ხოლმე გაიგონებთ რომ აი ეს ხალხი იძახს ეკლესია ისეთი ჩამორჩენილები არიან რომ თურმე ვეფხისტყაოსანი დაუწვია და ვეფხისტყაოსანიც კი დაწვა ეკლესიამ და ეწინააღმდეგება ვეფხისტყაოსანს. ვეფხისტყაოსანში ნამდვილად არის ისეთი რაღაც სწავლებები რომელიც ქრისტიანულ სწავლებას არ მიესწრებიან. მაგალითად იქ არის მრუშობა მეგობრის გულისთვის. ქრისტიანულ მორალში ეს არ ხდება და ეკლესიამ შეიძლება თქვას რომ ეს მიუღებელია, მაგრამ არც ერთ მართლმადიდებელ მსახურს თავში არ მოსვლია აზრად ვეფხისტყაოსნის დაწვა, როგორ შეიძლება მის გაკეთება.
მე ვფიქრობ, ვეფხისტყაოსანი თავისი სიბრძნით რო დადო ერთ ხარეს, სასწავლის და მეორე ხარე მთელი საერო მწერლობა, შეიძლება რაც გადაწყვეტოს. ისეთი რამ არის ვეფხისტყაოსანი, მე ვერ წარმოვიდგენ ვეფხისტყაოსანი საქართველოს ვეფხისტყაოსნის გარეშე. თუმცა იქ არის რაღაცები, რასაც ეკლესია არ ეთანხმება და ვერ მიიღებს. როგორც გითხარით ეს და კიდე ბევრი რაღაცები ექსმა და რაღაცების მოწოდება, მაგრამ ამაზე ხალხი იზრდებოდა ჩვენი წინაპრები. ანტონ კათოლიკოსმა დაწვა ვეფხისტყაოსანი. და დაწვა იმ მოტივით, რომ რაღაცა მოტივები ჰქონდა, რომ ბეჭდავნა გავრცელებული იყო რაღაცები და გამოდენიმე ათეულობით წიგნი დაწვა. პირდაპირ ოფიციალურად კარში გადაყარავა წერია ისტორიაში. ეს არის შედეგი კათოლიკური აზროვნების. ეს ეხდებოდა, განესი არ აკეთებდნენ ევროპაში. რამდენი წიგნებს წვავდნენ? ჯადოქრებს და კუდიანებს ვერ ნადირობდნენ, არ ხოცავდნენ. გალილეო გალილეი ამიტომ არ დაწვეს. ჯორდანო ბრუნო ამიტომ არ დაწვეს, დედამიწა ბრუნო, სოიცავდა. ამიტომ დაწვეს. და თანამედროვე ლიბერალები კიდე ჩვენზე იძახიან, რომ თურმე ჩვენა ვართ ბნელები, მართლმადიდებლები. მსგავსი რამე არ გაგვიკეთებია ჩვენ ესე. ყველაზე დიდი უბედურება რაც ამ კაცმა ქვეყანას დაატეხა. ამის შემდეგ თქვენ იცით რომ ერეკლემ გადაწყვიტა რუსეთთან ურთიერთობის დამყარება და გეორგიევსკის ტრაქტატის მზადდება და ამ ტრაქტატის მომზადებისთვის ერეკლემ გააგზავნა ანტონი რუსეთში, ჩასული იყო რუსეთში და ტრაქტატის მომზადებაში მიიღო დიდი მონაწილეობა. და იცით რა წერია გეორგიევსკის ტრაქტატში? ახლა რუსები რას ფიქრობენ? მათ პატრიარქი არ აქვს. პეტრე პირველმა პატრიარქობა გაუგო. ეკლესიას მართავენ ეპისკოპოსების სინოდის მსგავსი კრება არის. სინოდი. ამ დროს ამ სინოდის წევრი არის საქართველოს პატარა ციცქნა ქვეყნიდან მოსული კაცი, რომელიც იზრდება რომ მე ვარ პატრიარქი. და მათთვის მიუღებელია რომ თვითონ პატრიარქი არ ყავდა, რომელიღაცა ქვეყნის დაპყრობას ფიქრობენ და იმ ქვეყანას ყავს პატრიარქი. ამიტომ მათი მთავარი ამოცანა იყო ამ პატრიარქობის ინსტიტუტის მოშლა. და გეორგიევსკის ტრაქტატში, რომელსაც ანტონი იღებდა დიდ მონაწილეობას, პირდაპირ წერია. ინტერნეტში შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ გეორგიევსკის ტრაქტატი ნახავთ. ვინც არ უნდა იყოს მეშვიდე თუ მეორე მუხლია, ვინც არ უნდა იყოს საქართველოს ეკლესიის მმართველი. თავარ ეპისკოპოსი თუ ეპისკოპოსი, პატრიარქი სიტყვა ამოღებული. ის უნდა იყოს რუსეთის სინოდის წევრი და რიგით მეშვიდე ტობოლსკის ეპისკოპოსი შედგება. აი ამაზე მოაწერეს ქართველებმა ხელი. ეხლა როგორ ფიქრობთ თქვენ? ქართველი არ პატიობს, ქართველი ძმა-ძმას ბინებს აკარგინებენ მეთქი, როგორ გითხენ, ნახევარ ხალხს ვალია ბანკების და ერთი ვიღაცა შუაში ჩაუდგა, ვიღაცა ბრაგა. რუსები ამას გვაპატიებთ, და არც გვაპატიებს. უსამართლოდ მოიქცენ, მაგრამ ჩვენ მოვაწერეთ. მართალი ანტონი გარდაცვლილი იყო, მან აღარ მოაწერა ხელი, გარსევან ჭავჭავაძე მოაწერა ხელი მოაწება, ის გარდაიცვალა 91 წელს გარდაიცვალა 1790 წელს. და ზუსტად იმ კრების წევლა დააკლა საქართველოს კრწანისის ბრძოლაზე. როდესაც აღამახმათხავნა მიწასთან გაასწორა ყველაფერი, ერეკლე მეფე კითხვას ვასვას, რატო უფალო ეს ყველაფერი? აი ამიტომ. და დღესაც ამ წევლის ქვეშ არის. და ქვეყანამ ვერ ამოისუდგა. 400,000 კაცი მეორე მსოფლიო ომში. პირველ მსოფლიო ომში უამრავი რამოდენიმე 1000 კაცი დაიღუპა პირველ მსოფლიო ომში, მეორეში. თურმე ვერ გავიგეთ ახლა რუსები მტრები არიან, მოპრები არიან, მას ეს ხალხი ისთვის იხოცებოდა. წარმოვიდე რა გაუგებრობაშია, ქვეყანა რა ქაოსია ქვეყანა, წარმოვიდე. ჩვენი ჯარისკაცები ხან ავღანეთში რუსების ეგიდით არიან, ხან ნატოს ეგიდით არიან, ხან ერაყში არიან, ვერ გაიგეს რა უნდა, ქვეყანა ვერ გაიგო რა უნდა. ჯერ კიდე გარკვეული არ აქვს რა გინდა. და სულ ესე იქნება სანამ ეს წყევლა არ მოიხსნა. ეს წყევლა უნდა მოიხსნას. მაგრამ ამ წყევლის მოხსნას პირდაპირ ლაპარაკობენ, მიზეზები უნდა იყოს ატო ეს წყევლა რიტმი რა არის. ანტონ კათოლიკოსი პირდაპირ კათოლიკური აზროვნება და კათოლიკური მიდგომები შემოიტანა საქართველოში. სწავლა განათლებაშიც კი. აი კათოლიკებს აქვთ ესეთი სამი ენა კათოლიკებს. ერთი არის ღვთისმსახურების ენა, ლათინურად მსახურებენ, ერთია თავადთა ენა და ერთია დაბიოთა ენა. აი ზუსტად ეს შემოიტანა ანტონმა, ამაში დამეთანხმებიან ვინც ფილოლოგიურზე სწავლობდა უნივერსიტეტში, რომ ანტონმა შემოიტანა სამი სტილის თეორია. ამის მიხედვით ეკლესიას უნდა ქონოდა ამაღლებული ენა და ანტონის დაწერილი ლოცვებია, რომელსაც უბრალოდ ხმები არ კითხულობენ, ისე ჩახლართულად წერენ, ვერ გაიგებთ წერია.
ვიცი ძალიან ბევრი მგლები რომ ანტონის რაღაც მსახურებები რომ გადადებული აქვს და კითხულობენ საზოგადოს. ისე გამოგონილი სიტყვები არის ამ ვითომ გასამდიდრება და რა თქმა უნდა გამდიდრება ისეაც როგორი მდიდარი და ძვირფასია ძველი ქართული იმას არაფერი აღარ ჭირდება. ისე წყაროსავით მორაკარაკებს ძველ ქართულს რო უსმენა ვისაც ვინც კითხულობს როგორი ამას რაღაც უნდა ამენას გალამაზეთ. შეგიძლიათ ამ დავიტანს უთხრა წავაკითხეთ აბა ანტონისი წაიკითხა ერთად და თუ გაიგებ რა წერია ვერაფერს ვერ გაიგებ. მეორე იყო თავადთა ენა და იყო მდაბიოთა ენა. ანუ მიდგომაც კათოლიკური დაიწყო ყველაფერი ფაქტურად და ქვეყანა რითი დამთავრდა. ქვეყანამ დაკარგა ავტოკეფალია, ქვეყანამ დაკარგა სახელმწიფოებრიობა. და რამდენი ხანი დაბრუნდა ამის აღდგენაში თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ. რა დასკვნების გამოტანა შეიძლება აქიდან? როდესაც ქვეყანა სარწმუნოებას მეფე ეკლესია სარწმუნოებას მეორე პლანზე აყენებს და თავის გადარჩენის მიზნით ეკლესიას წინ იყენებს და თვითონ უკან დგება და ზუსტად ეს გააკეთეს, იმიტომ რომ გიორგიევსკის ტრაქტატში ეკლესიის ავტოკეფალია ფაქტიურად ამოშლილი იყო. იქ სიტყვა პატრიარქი აწერია და ყოველ შემთხვევაში ხელი ამაზე აქვს მოწელი. იქ რა კამათები მიდიოდა და როგორ მიდიოდა ეს ალკე საუბრისდა, მაგრამ მეფე მოხსენიებულია, დამოუკიდებლო მოხსენიებული. გაწირეს მთავარი და დაკარგეს ყველაფერი. სახარებაში მაცხოვარი ხო იძახის იყავით ბრძენი ვითარცა გველნი. დუმანკო ვითარცა ტრედი. გველი იცით როგორი ცხოველია? ყველაფერს მოგწ ჯერ ესეთი წინაღობა რო შექმნა პირდაპირ თავით არ ეჯახება გვერდზე მოვლის. და მეორე გველი სიბრძნის სიმბოლო არის, ამიტომ ან ღვთისმთავრის კვერთხზე გველი როა, ორი გველი. სიბრძნის სიმბოლო არის. და გველის, როდესაც მოკლა გინდა გველის ყველაფერს მოგწ მთელს ხელს დაგაჭეხინებს, თავს არ გაგაჭყლეტინებს. ყველაზე ძნელია გველის თავის გაჭყლეტა. თორე თავი თუ გაუჭყლეთ და გველს მოკლავ, თავშია ყველაფერი გველის. საქართველოს სული, გული, ყველაფერი არის მართლმადიდებლო, როდესაც მეფე მართლმადიდებლობას წინ იყენებს და წირავს და თვითონ ამის გადარჩენას ფიქრობს. აი ესე თავდება როგორც გათავდა. ეს ჩვენთვის უნდა იყოს მაგალითი. მე ამას ნიშნის მოგებისთვის კი არ ყვები, ანალიზისთვის ყვები, რომ გავაანალიზოთ. სადამდე შეიძლება მივიდეს კაცი, როდესაც სარწმუნოებას დათმობს. ეს აღარ უნდა გავაკეთოთ. ღმერთმა იოსებ კათოლიკოსის ლოცვები დაგვიფაროს, ჩვენი წმინდა ზეციური მამების ლოცვი დაგვიფაროს და ღმერთმა სიბრძნე მოგცეს და ქრისტეს სიტყვები გვახსოვდეს. პირველად ეძიებდეთ სასუფეველსაცათა და სიმართლეს სამისა და ყოველივე კეთილი მოგებოს თქვენ. ღმერთმა გაკურთხოთ, ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა ჩვენი საყვარელი საქართველოს, ჩვენი სამშობლო დაიფაროს და ჩვენი ეკლესია გამარჯვებული ატაროს მეორედ მოსვლამდე ქრისტეს შეახვედროს მართალი სარწმუნოებით და ჩვენც მის სიახში ყოფილიყავით ყოველთვის. ღმერთმა გაკურთხოთ და ღმერთმა დაგლოცოთ.